გერგეთის სამეფო საუკუნეთა მანძილზე უფალმა ასლინება ანგელოზების ფრთების ქვეშ ლოცვანი აღებლინება ხევში მყინვარის ბეთლემში ლოცვით იწვება სამთე ღმერთს უგალობენ ბერები ერს რომ მოჰფინოთ გერგეთის წმინდა სამება დაშენებული კლდეზე და სამების საბრძანისია უფალი მეფობს ჩვენზე დავითის ნაგებ ციხეზე სამეფო დროშა ფრიალებს ღვთისგან კურთხეულ მიწაზე სამტროდ რაუნდად ტიალებს უფალო როგორც სიმტკიცე კავკასიონის მთებისა ლაშქარს კვლავ უხმობს მეხივით კლდის ციხე თამარ მეფისა უფალს შევთხოვოთ ერთობა ერთსულოვნება ერისა სრულიად გამთლიანება ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყნისა.